საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. მოგესალმებით. ჩვენი გაკვეთილის თემა პოლარიზაცია. უпростоრე შუქის პოლარიზაცია. რაში მდგომარეობს ეს ეფექტი? ამის სანახავად ჩვენ დღეს გამოვიყენებთ აი ასეთ გამჭვირვალე ფირფიტებს, რომელსაც აქვს შემდეგი საინტერესო თვისება. ეს ფირფიტა ატარებს შუქს და როგორც ხედავთ, თუ მარტო ერთ ფირფიტაზეა საუბარი, მისი მოტრიალება თავისი ღერძის გასწრივ არაფერ განსხვავებულ შედეგს არ გვაძლევს. ერთადერთი რასაც ჩვენ ვამჩნევთ, რომ მაშინ მთელი შუქი არ გადის, რაღაც ნაწილი შუქი გადის მხოლოდ და მხოლოდ. საინტერესო არის, როდესაც ერთ ფირფიტაში ასეთ ფირფიტაში გამავალი შუქი გავატარებთ უკვე მეორე ფირფიტაში, დააკვირდით რა ხდება. როგორც ხედავთ, შუქი ჩვეულებრივ გადის, მაგრამ თუ მე მეორე ფირფიტა მისი ღერძის გასწრივ შემოვატრიალე, როგორც ხედავთ, ამ ორივეში ერთად უკვე არანაირი შუქი აღარ გადის. დააკვირდით, ანუ გამავალი შუქის ინტენსივობა ხდება დამოკიდებული ამ ფირფიტების ორიენტაციაზე. მოდით დავარქვათ ყველაფერს თავისი სახელები. ასეთ ნივთიერებას, რომელსაც აქვს აი ეს თვისება, რომ პოლარიზებული შუქი გაატაროს ან არ გაატაროს, პოლარიზატორი ეწოდება. ხოლო პოლარიზებული შუქი არის ისეთი შუქი, რომელმაც უკვე გაიარა პოლარიზატორში. ჩვეულებრივი არეკლილი შუქი, ჩვეულებრივი სინათლის წყარო პოლარიზებული არ არის და მასზე პოლარიზატორი არანაირ გავლენას არ ახდენს. ამას რომ დავაკვირდეთ, მოდით გამოვიყენოთ ლაზერი. მივანათოთ ჩვენი ლაზერი ეკრანზე და დავუყენოთ მას წინ პოლარიზატორი. როგორც ხედავთ, ერთ პოლარიზატორში გასვლის შემთხვევაში ლაზერის განათებულობა არ იცვლება, ანუ არ აქვს მნიშვნელობა მე ამ პოლარიზატორს როგორ ორიენტაციას მივცემ. საინტერესოა, რა მოხდება, როდესაც ერთ პოლარიზატორში გამავალ ლაზერის შუქს გავატარებ უკვე მეორე პოლარიზატორში. დავაკვირდეთ მოდით ამ ეფექტს. ესე იგი, ეს ლაზერის ხივი უკვე გადის ერთ პოლარიზატორში, შესაბამისად ჩვენ გვაქვს უკვე პოლარიზებული შუქი. ჩვენი თვალი ამას ვერ ამჩნევს, მაგრამ თუ მე მას დაუხვედრე მეორე პოლარიზატორი, შეხედეთ, უკვე გამავალი შუქის ინტენსივობა დამოკიდებული ხდება ორიენტაციაზე, თუ როგორ არის მიმართული ეს პოლარიზატორი. ესე იგი, ჩვენ გვაქვს პოლარიზატორები, რომელიც წარმოადგენს გარკვეული თვისებების მქონე პლასტიკურ გამჭვირვალე ფირფიტებს, ასევე გვაქვს პოლარიზებული შუქი და არაპოლარიზებული შუქი. ჩვეულებრივი შუქი არის არაპოლარიზებული, ხოლო პოლარიზატორში გასვლის შემდეგ იგი ხდება პოლარიზებული. როგორ შეიძლება მივხვდე მე, არის თუ არა შუქი პოლარიზებული? ერთადერთი გზა ამის არის, რომ მქონდეს პოლარიზატორი, რომელსაც ანალიზატორსაც უწოდებენ ხანდახან, თუმცა იგი ჩვეულებრივი პოლარიზატორია და თუ მე შევამჩნიე, რომ ამ პოლარიზატორის დატრიალების შედეგად შუქის მასში გამავალი შუქის ინტენსივობა იცვლება, ესე იგი ის შუქი, რომელიც ხდება ამ პოლარიზატორში, იქნება პოლარიზებული. მოდით სადოც და გავერკვათ, თუ რა იწვევს აი ამ პოლარიზებას, შუქის პოლარიზებას. ჩვენ ვიცით, რომ სინათლე წარმოადგენს ელექტრომაგნიტურ გამოსხივებას. ხოლო ელექტრომაგნიტური გამოსხივება არის განივი ტალღა. გავიხსენოთ, თუ რა არის განივი ტალღა. თუ მექანიკურ ანალოგს მოვიყვანთ, ორნაირი ტიპის ტალღები შეიძლება წარმოქმნათ აი ამ ზამბარაზე. ერთი არის გრძივი ტალღები, როდესაც ტალღის მიმართულება რხევის არის იგივე, რაც ტალღის გავრცელების მიმართულება. ანუ ამ შემთხვევაში ტალღა ვიბრირებს ჰორიზონტალური ღერძის გასწრივ და ვრცელდება ასევე ჰორიზონტალური ღერძის გასწრივ. არის მეორე ტიპის ტალღები, რომელსაც განივი ტალღა ეწოდება. და რატომ ეწოდება განივი? იმიტომ რომ მისი ვიბრაციის სიბრტყე არის პერპენდიკულარული მისი გავრცელების მიმართულების.
აი ზუსტად ასეთი განივით ალღებისთვის არის შესაძლებელი პოლარიზაცია. წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ გვაქვს განივით ალღა, რომლის ვიბრაციის სიბრტყეც არის აი ესეთი ვერტიკალური ხაზი, ანუ აი ესე ვიბრირებს ეს ალღა. თუ ჩვენ ეს ალღა გავატარეთ აი ესეთი ტიპის დაბრკოლებაში, წარმოიდგინეთ, აი ვერტიკალური დაბრკოლება. გავატარეთ აი ესეთი განივით ალღა. მაშინ როგორც ხვდებით, ესეთი ალღა უპრობლემოდ გაივლის ესეთი ტიპის დაბრკოლებაში. რამე თუ ესეთი დაბრკოლება ხელს არ უშლის მას, რომ ზევით და ქვევით იმოძრაოს. მაგრამ თუ ჩვენ ამ დაბრკოლების ორიენტაცია შევცვალეთ და იგი გავხადეთ ჰორიზონტალური, მაშინ ასეთ ჰორიზონტალურ დაბრკოლებაში, რა თქმა უნდა, ვერტიკალური ალღა ვეღარ გაივლის. აქედან ალბათ ნელ-ნელა ნათელი ხდება თუ რა სურათი გვაქვს, როდესაც პოლარიზატორში გადის შუქი. ჩვეულებრივი არაპოლარიზებული შუქი შედგება სულ სხვადასხვა მიმართულების მქონე განივით ალღებისგან. ზოგიერთი სინათლის ალღა არის აი ამ სიბრტყეში ვიბრირებს, ზოგიერთი აი ესეთ სიბრტყეში, ზოგიერთი ასეთ სიბრტყეში. ეხლა ასეთი არაპოლარიზებული შუქი ჩვენ რომ გავატაროთ ესეთი ტიპის დაბრკოლებაში, ხო? აი ესეთი ტიპის დაბრკოლებაში. ეს დაბრკოლება გაატარებს მხოლოდ ისეთ ტალღებს, რომელიც ვიბრირებს ვერტიკალურად, ხო? ესეთ ტალღას ვერ გაატარებს ესეთი დაბრკოლება. ამიტომ თლიანი შუქის მხოლოდ ნაწილი გაივლის პოლარიზატორში და ესე ხდება კიდევაც, აი იმიტომაც ეს არ არის აბსოლუტურად გამჭვირვალე ეს პოლარიზატორი, რომ დააკვირდეთ რაღაცა რაოდენობა გადის მხოლოდ და მხოლოდ შუქის მასში. ოდნავ ასე ვთქვათ, ნაკლები სიკაშკაში შუქი ჩანს, როდესაც გაივლის პოლარიზატორში. როდესაც უკვე გაიარა აი ამ არაპოლარიზებულმა შუქმა, ანუ შუქმა, რომლის ვიბრირების სიბრტყეები იყო ნებისმიერი პოლარიზატორში, ერთხელ თუ გაიარა, მაშინ ჩვენ გვაქვს უკვე კონკრეტული მიმართულების მქონე ტალღები. ანუ ასეთი ტიპის დაბრკოლებაში გაივლის მხოლოდ და მხოლოდ ისეთი ტალღა, რომელსაც აქვს თქვათ ვერტიკალური ორიენტაცია. ხა წარმოიდგინეთ, რომ მე ასეთი ტიპის ტალღები გავატარე უკვე მეორე დაბრკოლებაში, ანუ მეორე პოლარიზატორში. თუ მეორე ტიპის დაბრკოლებას ვერტიკალური ჭრილი აქვს, მაშინ ვერტიკალური ტალღა გაივლის მასში. ხოლო თუ მე ის შევატრიალე, მაშინ ვერტიკალური ტალღა საერთოდ ვერ გაივლის მასში და რადგან ერთადერთი ტიპის ტალღები, რაც მას ეცემოდა, იყო ვერტიკალური ორიენტაციის მქონე, მაშინ ამ დაბრკოლებაში საერთოდ არ გაივლის შუქი. და ზუსტად აი ამას ხედავდით ჩვენ, როდესაც სინათლეს ვატარებდით მიმდევრობით ჯერ ერთ პოლარიზატორში, ანუ ეს თლიანი სხვადასხვანაირი ორიენტაციის მქონე სხივებიდან არჩევდა, ფილტრავდა მხოლოდ თქვათ ვერტიკალურ ტიპის იმ ტალღებს შუქის, რომელსაც სადაც რხევა ხდებოდა ვერტიკალური ღერძის გასწვრივ, ხოლო როდესაც ეს უკვე გაფილტრული, ასე ვთქვათ, ტალღები გავატარე მეორე პოლარიზატორში, მან გაატარა მხოლოდ ის ტალღები, რომელიც მის საკუთარ ღერძს ემთხვეოდა და თუ მე ის გადავატრიალე, უკვე ეს, რა თქმა უნდა, მათში ორივეში ერთად უკვე შუქი ვეღარ გაივლის და ვხედავთ, რომ შავდება ეს პოლარიზატორების სიბრტყე და საერთოდ შუქი აღარ გადის. მოდით ნახოთ ახლა თუ რაოდენობრივად რა მოსდის აი ამ ინტენსივობას გამავალი შუქის. აღმოჩნდა, რომ როდესაც პოლარიზებული შუქი გადის მეორე პოლარიზატორში, გამავალი შუქის ინტენსივობა, რომელიც აი თავნიშნოთ, არის საწყისი შუქის ინტენსივობა გამრავლებული კოსინუსი კვადრატი თეტა. და მოდით გავიაზროთ, თუ რა კუთხეა ეს თეტა. ესე იგი, პოლარიზატორი, როგორც ხედავთ, არის თვითონ აი ესეთი ფირფიტა და იგი ატარებს მასში მხოლოდ იმ ტალღებს, რომელსაც აქვს გარკვეული ორიენტაცია. აი იმ ღერძს, რომლის გასწრივაც უნდა იყოს ტალღის ვიბრირების ორიენტაცია იმისათვის, რომ პოლარიზატორში გაიაროს, ქვია პოლარიზაციის ღერძი. ყველა პოლარიზატორს, რა თქმა უნდა, აქვს თავისი პოლარიზაციის ღერძი. წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ ეს შუქი გავატარეთ ერთ პოლარიზატორში და ეს არის მისი პოლარიზაციის ღერძი, ხოლო შემდეგ ჩვენ გავატარეთ იგივე შუქი მეორე პოლარიზატორში, რომელიც ოდნავ რაღაცა კუთხით დავხარეთ ამის მიმართ.
და ის მეორე პოლარიზატორის ღერძი გადის უკვე აი ესე, რიცხვი 2 თავნიშნოთ. შეხედეთ, ამ ორ ღერძ შორის არის კუთხე. ის უბრალოდ ამ კუთხეზეა ლაპარაკი, ეს კუთხეა აღნიშნული თეტათი. ანუ რა შედეგს გვაძლევს ახლა ეს ფორმულა? როგორც ხედავთ, როდესაც თეტა არის 0, მაშინ მათი ღერძები ერთმანეთს ემთხვევა. და როგორც მექანიკური ტალღის ანალოგიით ახსენით, თუ ერთ პოლარიზატორში გავიდა ეს ტალღა, მეორეშიც დაუბრკოლებლად გაივლის. ხოლო თუ ეს ღერძები ერთმანეთს არ ემთხვევა, მაშინ რაც უფრო მეტია ეს განსხვავება, უფრო და უფრო ნაკლები შუქი გაივლის და თუ ეს კუთხე საერთოდ 90 გრადუსი გახდა, საერთოდ ვერ გაივლის ეს შუქი, იმიტომ რომ გავიხსენოთ რომ 90 გრადუსის კოსინუსი არის 0. კიდევ ვიტყვი რომ პოლარიზაცია შეიძლება არა მარტო პოლარიზატორით, არამედ აღმოჩნდა რომ არეკლილი შუქი ასევე განიცდის პოლარიზებას. რაც ძალიან მოსახერხებელს ხდის პოლარიზატორის დახმარებით დამზადებულ სათვალეებს, რომელსაც პოლაროიდი ეწოდება, აი ესეთი ტიპის სათვალის გამოყენებას, მაგალითად, როდესაც ჩვენ ნავით მოძრაობთ წყალზე. წყალზე წყლიდან არეკლილი მზის შუქი საკმაოდ დამღლელია თვალისთვის და აზიანებს კიდევაც მას. ეხლა რო თუ ჩვენ გვაქვს სათვალე დამზადებული პოლაროიდისგან, პოლარიზატორისგან, მაშინ ეს სათვალე მხოლოდ იმ შუქს მოაცილებს, რომელიც არეკლილი სხივებიდან მოდის. ამავდროულად ჩვენ ჩვეულებრივ შევძლებთ დანარჩენი სხეულების დანახვას. არეკლილი შუქი მოცილდება უბრალოდ. თუ თქვენ გაქვთ ასეთი სათვალე ან ასეთი ტიპის ფირფიტა, შეგიძლიათ დააკვირდეთ ნებისმიერი სიბრტყისგან არეკლილ შუქს და თუ თქვენ შეუცვლით ორიენტაციას პოლაროიდს, ნახავთ რომ ამ არეკლილი შუქის სიკაშკაშე გაცილებით უფრო შემცირდება, მისი ინტენსივობა შემცირდება გარკვეული ტიპის ორიენტაციისთვის. ასევე პოლარიზატორისგან დამზადებული სათვალე იქნება კარგი თხილამურებზე სრიალის დროს, რადგან იქაც არეკლილი შუქი პრობლემას ქმნის თვალებისათვის. ესე იგი, რას გვიჩვენებს ჩვენ აი ეს ეფექტი, ეს მოვლენა, რომ შუქს შეუძლია პოლარიზაცია განიცადოს? პირველ რიგში, ეს კიდევ ერთხელ გვაჩვენებს, რომ შუქი არის ტალღა. რადგან დაფიქრდით, როგორ შეიძლება ნაწილაკური მოდელით ავხსნათ ის, რომ აი ესეთი ფირფიტის ორიენტაციის შეცვლით შუქის ინტენსივობა შეიცვალა? ესეთი ტიპის მოდელის მოფიქრება შეუძლებელია, რომელიც ნაწილაკებისთვის ასე უბრალოდ ახსნიდა ამ ყველაფერს. ამიტომ თვითონ ის ფაქტი, რომ აი ამ გამჭვირვალე ფირფიტის ორიენტაციის შეცვლა იწვევს ინტენსივობის ცვლილებას, ადვილად იხსნება ტალღური მოდელით და გვიჩვენებს, რომ სინათლეს აქვს ტალღური ბუნება. ასევე პოლარიზაცია გვიჩვენებს, რომ სინათლე უნდა იყოს განივი ტალღა და არა გრძივი ტალღა. რადგანაც თუ ტალღა არის გრძივი, გავიხსენოთ, ისე იგი თუ ტალღა არის გრძივი, შეხედეთ, ამ ნებისმიერი ტიპის ტალღას ხო ყოველთვის აქვს იგივე მიმართულება, რა მიმართულებითაც ტალღა ვრცელდება და მას რაც არ უნდა წინ დაუხედრო რამენაირი დაბრკოლება, ხომ ეს ტალღა ყველა შემთხვევაში გაივლის ესეთ დაბრკოლებაში. ანუ ეს დაბრკოლება იყოს გინდა ვერტიკალური, გინდა ჰორიზონტალური, ეს გრძივი ტალღა მასში გაივლის. მხოლოდ განივი ტალღებისთვის არის, დააკვირდით, განივ ტალღებს აქვს სხვადასხვა სიბრტყის მიხედვით შეიძლება ოსცილირებდეს ეს ტალღები და აი ამ ოსცილირების სიბრტყეს პოლარიზაციის სიბრტყეც ეწოდება ხანდახან. და ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე შევძლებთ პოლარიზაციის დაკვირვებას. ამგვარად ჩვენ დღეს განვიხილეთ საინტერესო თვისება სინათლის, რომელსაც პოლარიზაცია ეწოდება და რაც მდგომარეობს იმაში, რომ ჩვეულებრივი შუქი მზისგან ან ნატურისგან წარმოქმნილი არის არაპოლარიზებული, ანუ ასეთი სინათლის რხევების სიბრტყე არის ქაოსურად განაწილებული. ნებისმიერ სიბრტყეში შეიძლება ხდებოდეს ეს რხევები. ხოლო თუ ჩვენ ასეთი სინათლე გავატარეთ პოლარიზატორში, ან თუ იგი აირეკლა გარკვეული კუთხით რაიმე ზედაპირისგან, მაშინ ხდება ამ შუქის პოლარიზება, რაც ნიშნავს იმას, რომ ეს უკვე რხევები ხდება ერთ გარკვეულ სიბრტყეში. ასეთ სინათლეს ეწოდება პოლარიზებული სინათლე და ამისი დაკვირვება ჩვენ შეგვიძლია თუ მას გავატარებთ ხელმეორედ ისევ პოლარიზატორში და უკვე ამ პოლარიზატორის შეტრიალებით ჩვენ დავაკვირდებით ეს
პოლარიზებული არის თუ არა ის სინათლე, რაც ჩვენს თვალში ხდება. Სულ ეს იყო დღეისთვის, რაც მინდოდა პოლარიზაციაზე მეთქვა. Მადლობთ ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.